წინა საახალწლო შედარება ხალხო. დიდი კოშკები და პატარა კოშკები, ეს არის ყველა ბიჭის და ვნახოთ საახალწლოს რომელი ჯობია იყიდო, პატარა კოშკი თუ დიდი კოშკი. მანამდე ხალხო, წინა საახალწლოდ გამოიწერეთ პირამიდის არხი რა, ძალიან გთხოვთ. რა მაგარია? რა მაგარი არის ჩემი ქრისტე. ამას უყურებ. ვნახოთ აბა ერთ. ოპა! რა რაკეტა რა გაფრინდა. დაწერეთ კომენტარებში რომელი ჯობია, ჩემი თუ ქრისტისი. მე ვიცი რომ ჩემი ჯობია, მაგრამ მაინც. აუ, ეს უფრო მაგარი კიდე ქრისტი. ჩემთან ისეთი რაღაცა. ამას უყურეთ. აუ, ეს ბიჭისი. აა, ხო, ეს მე უფრო მაგარი რაღაცა ამომივიდა, ეს შანსი არა რომ შენი. ეგ რა არის? მე ამომივიდა ქრისტი წყლის პისტოლეტი კი არა და ბუშტების პისტოლეტი. მოდი. ადრე ჩემ ბავშვობაში შებერვა იყო საჭირო, ეხა ეგეც აღარ არის ხალხო საჭირო. რა მაგარია! ეხა დაწერეთ კომენტარებში, სად უფრო კარგი სათავეშოები ამოვიდა, დიდ კოშკში თუ პატარა კოშკში?